ეთერშია ახალი სამზე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად. გამარჯობა. სამართალდამცველებმა წინააღმდეგობის მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი სოსო მანჯავიძე დაარტყავეს. სოსო მანჯავიძე იმ ინციდენტის ერთ-ერთი მონაწილეა, რომელიც რუშინ რუსთაველის გამზირზე ჰომოფობიის წინააღმდეგ გამართული არციის დროს მოხდა. რამდენიმე ადამიანმა არციის მონაწილეებს გზა გადაუკეტა და მსვლელობის გამართვაში ხელი შეუშალა. სოსო მანჯავიძე ცოტა ხნის წინ გაათავისუფლეს პროცესს საქალაქო სასამართლოში. ჩვენი კორესპონდენტი სოფო ზედელაშვილიც ესწრებოდა დეტალებით. ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. სოფო. მოგესალმებით, ჩვენ ახლა თბილისის საქალაქო სასამართლოსთან მიმყოფებით, სადაც სულ ცოტა ხნის წინ გაათავისუფლეს წინააღმდეგობის მოძრაობის წარმომადგენელი ბატონი სოსო მანჯავიძე. შეგახსენებთ, სოსო მანჯავიძე დღეს დაახლოებით 12 საათისთვის დააკავეს კინო საქართველოს მიმდებარე ტერიტორიაზე, შემდეგ ის გადაიყვანეს პოლიციაში, საიდანაც მოხვდა უკვე სასამართლოში. რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, ის ხულიგნობის ბრალდებით იყო დაკავებული. ახლა დეტალებს სასამართლო პროცესის შესახებ თავად გათავისუფლებული სოსო მანჯავიძისგან მოვისმენთ. ბატონო სოსო, მოგესალმებით. მოგესალმებით. სასამართლომ გაიზიარა ბრალდებელი მხარის წარმომადგენლის, ან პოლიციის წარმომადგენლის მოთხოვნა და 76 მუხლით, ადმინისტრაციული კოდექსის 76 მუხლით დამადანაშაულა. დამადანაშაულა, რაც ითვალისწინებს ას ლარიან ჯარიმის. და იქნის ჯარიმის. ხო, არა, მათ მოითხოვეს ას ლარიანი ჯარიმის გადახდა. ესე ეს არის სასამართლოს გადაწყვეტილება. რაც შეეხება ხა ჩემ გადაწყვეტილებას, ამის შესახებ ვიფიქრებ და ცალკე მოგახსენებ. გადავიხდი თუ არა. ხა პარადოქსია ის, რომ ჩვენს ქვეყანაში ღია პროპაგანდა ბავშვების წინაშე ხდება ამ ადამიანების არჩევანის, რომელსაც გულისხმობ არა ტრადიციული სექსუალური ორიენტაციის ადამიანთა არჩევანის ღია პროპაგანდირება ხდება სასწავლო დაწესებულებებთან, ანუ ბავშვების წინაშე. დემონსტრაციულად ეს მოწოდებები გახდი ფერადი, გაიფერადე ცხოვრება, გეი ჩემი მეგობარია, ჩაატარეს და გაჩერდნენ 51 სკოლასთან, შემდეგ აპირებდნენ ას მსვლელობა გაეგრძელებინათ და დაემთავრებინათ პირველ სკოლასთან. რა თქმა უნდა, ახლა ეს არც ევროპული არჩევანია, არც დასავლურ ღირებულებებზე აქ ლაპარაკი, არც ერთ ქვეყანაში მსგავს პროპაგანდას ბავშვების წინაშე, რომელიც წარმოადგენს ბავშვთა უფლებების უხეშ დარღვევას, მშობელთა უფლებების უხეშ დარღვევას და საერთოდ უმრავლესობის უფლებების უხეშ დარღვევას, არ დაუშვებდა არც ერთი კიდე ერთხელ ვიმეორებ ევროპული ქვეყანა. თქვენ ანუ წინააღმდეგობას უწევდით აქციის მსვლელობას? ჩვენ აკვეთეთ მათი მსვლელობა პირველი სკოლისაკენ და ვინაიდან ისინი არ ექვემდებარებოდნენ სიტყვიერ შეგონებებს და შეგონებები იყო იმ სახის, რომ მათ შეეძლოთ ეარათ სადაც უნდოდათ, ოღონდ ასეთი მოწოდებები და პროპაგანდის შემცველი ლოზუნგები მოეცილებინათ და უკეთებდნენ პროპაგანდას თავიანთ არჩევანს, ესე ვთქვათ, და ამ შეგონებებს ისინი არ დაექვემდებარენ, იქცეოდნენ აგრესიულად საკმაოდ, რაც დაფიქსირებულია ვიდეო კადრებშიც. ხულიგნობის ბრალდებას არ ეთანხმებით? არა, რა თქმა უნდა, ეს იყო თვითონ მოსამართლე მას თქვა, რომ სამწუხაროდ სამოტივაციო ნაწილს ჩვენ ვერ გავითვალისწინებთ, ვინაიდან იყო ერთჯერადი და ძალიან ლოკალური ხასიათის, აქედან გამომდინარე 76 მუხლი შემიფარდეს. თუმცა მე ვთვლი, რომ აუცილებელი შეკავების ღონისძიება იქნა გამოყენებული იმისათვის, რომ კიდევ უფრო არ დამძიმებულიყო იქ სიტუაცია და დამერწმუნეთ, რომ ადამიანი, რომელიც არ ექვემდებარებოდა სიტყვიერ შეგონებას, ამ მცირე ზემოქმედების შემდეგ დაწნარდა და მის მიმართ აღარ იქნა გამოყენებული აღელვებული მოქალაქეების მიერ სხვა ტიპის მოქმედებები. ეს იყო და ეს. სასამართლოს გადაწყვეტილების გასაჩივრებას არ აქვს. არ ვიცი. თუმცა რა აზრია ახლა სასამართლოს გადაწყვეტილების გასაჩივრებას? ამ შემთხვევაში ჩვენ თავიდან ავიცილოთ ის, რაც უნდა ეცილებინა თავიდან სახელმწიფო ორგანოებს, წესით ჩვენ რომ ნორმალურ სახელმწიფოში ცხოვრობდით, მაგრამ ვინაიდან სახელმწიფო თვითონ არაკეთებს ასეთ აუცილებელ მოქმედებას, რომ თავისი ქვეყნის მომავალი დაიცვას ასეთი ტიპის ზემოქმედებისაგან, მაშინ მოქალაქეებმა უნდა აიღონ ეს თავის თავზე და ჩვენ შევეცადეთ ეს გაგვეკეთებინა. ეს თუ ხულიგნობაა, ეს ძალიან საპატიო არის. ასე ხულიგნობის თვითონ სიტყვა ხულიგნობის შინაარსი არის მაშინ გამოსაცვლელი და ასე ვთქვათ, ნებისმიერ ტიპის ასეთი მოქმედება, საპატიო მოქმედება, რომელიც თითოეული მოქალაქის უალია,
ამას დავარქვათ ხულიგნობა. ასე ხულიგნობის ტერმინ ხულიგნობის ხმარებაც სხვანაირად უნდა დავიწყოთ ჩვენ. ეს იყო სოსო მანჯავიძე, წინააღმდეგობის მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, რომელიც სამართალდამცველებმა გუშინდელი ინციდენტის გამო დააკავეს. დავით გარეჯის საკითხს ქართველი და აზერბაიჯანელი საგარეო საქმეთა მინისტრები ჩიკაგოში ნატო სამიტის ფარგლებში გამართული მინისტერიალის დროს განიხილავენ. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო თავის ვებგვერდზე ინფორმაციას არცელებს, რომლის მიხედვით დღეს დირიჟორ ვაშაძე თავის აზერბაიჯანელ კოლეგას ტელეფონით ესაუბრა. ორი მხრივი ურთიერთობის აქტუალურ საკითხებზე საუბრისას მხარეებმა დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსში ის ირგლუ განვითარებული მოვლენებით დანიხილეს. საგარეო უწყების ინფორმაციით პრობლემა უახლოეს დღეებში გადაწყდება. დაიცავი ქართული სიწმინდეები, დაგუბრუნეთ დავით გარეჯი, ამ ლოზუნგებით კულტურის სამინისტროსთან პარტია მომავალი საქართველოს წევრებმა გამაფრთხილებელი აქცია გამართეს. ისინი სახელმწიფოს აზერბაიჯანულ მხარესთან მოლაპარაკებების დაუყოვნებლივ გამართვას თხოვენ. ჩვენმა სახელმწიფომ, კულტურის სამინისტრომ ღირსეულად დაიცვათ ჩვენი სიწმინდეები და პირველ რიგში დავით გარეჯი. ეს ოდითგანვე მე-6 საუკუნიდან არის საქართველოს ტერიტორია, ჩვენთვის ყველა ქართველისთვის უდიდესი სულიერი ფასეულობა და კულტურის მინისტრმა თავი უნდა შეიკავოს ისეთი უპასუხისმგებლო განცხადებების გაკეთებისგან, რასახის განცხადებაც მან წლების დღეების უკან გააკეთა. დღეს დავით გარეჯში ვითარება შეიცვალა. აზერბაიჯანელი მესაზღვრები ჩიჩხიტურის თხემის მარცხენა ნაწილში მინდორში არადელიმიტირებულ საზღვარზე ჩაინაცვლეს. ტერიტორია პირობითად აზერბაიჯანს ეკუთვნის. მომლოცველებს უდაბნოს მონასტრის ტერიტორიაზე ამჯერად ქართველი მესაზღვრეები არ უშვებენ. რა გახდა ამის მიზეზი, დეტალებს თორნიკე კვერენჩხელაძე არ ყოფს. ის ახლა დავით გარეჯის მონასტერში იმყოფება. თორნიკე, გამარჯობა. რა ვითარებაა გარეჯში? რატომ არ უშვებენ ქართველი მესაზღვრეები მომლოცველებს მონასტრის ტერიტორიაზე? მოგესალმებით, სოფო, მოგესალმებით ჩვენ ტელემაყურებელს. ისე ჩვენ დილიდან გარეჯის ტერიტორიაზე ვიმყოფებით და გავრცელდა ინფორმაცია, რომ აზერბაიჯანელი მესაზღვრეები აქ აღარ დგანან. ჩვენ გავესაუბრეთ ქართულ მესაზღვრეებს და მათ ჩვენთან საუბარში დაადასტურეს, რომ აზერბაიჯანელმა მესაზღვრეებმა გუშინ შუა დღის შემდეგ ქვემოთ ჩაიწიეს და ქვემოთ ჩავიდნენ და ტერიტორიაზე აღარ დგანან, სადაც აქამდე იყვნენ. ჩვენ მოახერხეთ კადრების გადაღება, სადაც აზერბაიჯანელი მესაზღვრეები სადავო ტერიტორიისგან მოშორებით ქვემოთ დგანან და საკმაოდ მოშორებულია იმ ადგილიდან, სადაც ადრე იდგნენ. საუბარია ბილიკზე, რომელიც რეალურად ყოველთვის საქართველოს ტერიტორიის შემადგენლობაში შედიოდა. როგორც ქართველმა მესაზღვრეებმა გვითხრეს, იმ ბილიკზე, სადაც აზერბაიჯანელი მესაზღვრეები იდგნენ, ჩვენი შესვლა მაინც არ შეიძლება და მათ მიზეზად, ერთ მესაზღვრეს მიზეზად მოყავს ის, რომ ბილიკი დაზიანებულია და სახიფათოა და იქ გადაადგილება საშიშია. არადემილიტირებულ საზღვარზე ჩიჩხიტურის თხემის მარცხენა ნაწილზე დგანან ამჯერად აზერბაიჯანელი გუშაგები. ჩვენთან ერთად ფრაქცია ერთობა სამართლიანობის დეპუტატები იმყოფებიან და დიმიტრი ლორსკიფანიძე, გია ცაგარეიშვილი. სიტუაცია, მათი განცხადებით, სიტუაცია რეალურად არ შეცვლილა, თუმცა ამჯერად აზერბაიჯანელი მესაზღვრეები ამ ტერიტორიაზე, სადავო ტერიტორიის სიახლოვეს აღარ დგანან და მათი განცხადებით იმას მნიშვნელობა არ აქვს. აზერბაიჯანელი მესაზღვრეები არ მოგცემენ უდაბნოს მონასტრის მონახულებას, თუ ქართველი მესაზღვრეები ახლა ამჯერად სამწუხაროდ ქართველი მესაზღვრეები არ გუშვებენ ჩვენ უდაბნოს მონასტრის ტერიტორიაზე, იმ ბილიკზე, სადაც აზერბაიჯანელი მესაზღვრეები დგნენ და მათი განცხადებით ეს არის აზერბაიჯანის საზღვარი, ამას ქართველი მესაზღვრეები ადასტურებენ. მათი განცხადებით ეს რეალურად არის აზერბაიჯანის საზღვარი. არ ვიცი ისინი რომელ ფაქტებს ეყრდნობიან და რა საფუძველზე აკეთებენ ამ განცხადებას. სამწუხაროდ ჩვენ ვერ მოახერხეთ ბერთუბნის კელიების გადაღება, რადგან მარტივი მიზეზის გამო ჩვენ ქართველი მესაზღვრეები არ გუშვებენ, არც უცხო ტურისტებს აქვთ იქ შესვლის საშუალება და საუბარი იმაზე თითქოს რა სიტუაცია შეიცვალა, ამას დეპუტატები ამბობენ, რომ ეს სიცრუეა, რადგან ხელისუფლებას ეკისრება ყველანაირი პასუხისმგებლობა ამ ვითარებაზე. მადლობა თორნიკე, ეს იყო თორნიკე კვერენჩხელაძე. ეს ახლა დავით გარეჯში იმყოფება. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, აზერბაიჯანელი მესაზღვრების შემდეგ ქართველ მომლოცველებს ახლა ქართველი მესაზღვრები აღარ უშვებენ ტერიტორიაზე. გავლენის ინდუსტრია ხელისუფლებისთვის ბრძოლა ვაშინგტონელი ლობისტების ბრძოლაში გადადის. ამ სათაურით სტატიას გავლენიანი ამერიკული გამოცემა ვაშინგტონ პოსტი აქვეყნებს. სტატიის ავტორი დენერგენი წერს, რომ ოპოზიციის ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა და მისმა მხარდამჭერებმა არსებულ ხელისუფლებასთან ბრძოლა საქართველოში საშემოდრომო დანიშნულ საპარლამენტო არჩევნებამდე უკვე ვაშინგტონში გადაიტანეს. როგორც მასალაში აღნიშნულია, ივანიშვილს ამერიკელი ლობისტების საქმიანობისთვის დაცილებით მეტი თანხა აქვს გადახდილი, ვიდრე საქართველოს მოქმედ ხელისუფლებას.
პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიურ კორპუს მენეჯმენტ სერვისის ირგვლივ შექმნილი პრობლემები გააცნო. როგორც კოალიციაში აცხადებენ მენეჯმენტ სერვის, მათთვის მიქირავებული 60 ოფისის გამო კონტროლის პალატამ 5 მილიონ ლარამდე ჯარიმა დააკისრა. გარდა ამისა, კოალიციის წევრებმა დიპლომატებთან ერთად გლობალ ტივის პრობლემებზეც ისაუბრეს და ხელისუფლება ქართული ოცნების ზეწოლაში დაადანაშაულეს. ფინანსური დოკუმენტაცია დაწვრილებით გავაცანით საელჩოების წარმომადგენლებს, რომლებმაც ამ პრეზენტაციას ძალიან ყურადღებით მიადევნეს თვალი და გამოთქვეს დიდი ინტერესი ზოგადად ამ საკითხისადმი, რომელიც არის, მინდა გითხრათ, ყველაზე მასშტაბური ჯარიმა. ჩვენ მოკლედ გავაცანეთ მათ ის პრობლემები, რომლებიც ამ ბოლო დღეებში დასგა ჩვენ კომპანიის წინაშე და არა მარტო ამ ბოლო დღეებში, არამედ ის ყველა პრობლემა, რომელიც 2008 წლიდან მოყოლებული დადგა გლობალ ტივის წინაშე. მათ მოგვისმინეს, მიიღეს ეს ინფორმაცია, დაისვა კითხვები და ჩვენ მაქსიმალურად შევესაძლო ამ კითხვებზე გვეპასუხა. მელაძეების ოჯახი ბიძინა ივანიშვილს საკუთრების ხელყოფაში ადანაშაულებს. ოჯახის ინფორმაციით, წყნეთის ხევში დაუკანონებელი მიწა 2007 წელს პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელმა ნინო ბურჯანაძემ ივანიშვილს სიმბოლურ თანხად გადასცა. კომპანია იუნიონმა შეძენილი ტერიტორია დაიკავა და მელაძეების სახლი აიღო. მელაძეების ოჯახი მორალური და მატერიალური ზიანისთვის კომპენსაციას იტყობს. ერთ-ერთ გადაცემაში თეთევარ მელაძეს პირდაპირ ეთერში თინა ხიდაშელი ჩაერთო. მელაძე აცხადებს, რომ პოლიტიკოსმა მას მორალური ზიანი მიეყენა. ოჯახი თინა ხიდაშელისგან საჯარო ბოდიშს იტყობს. წინააღმდეგობის შემთხვევაში მელაძეების სასამართლოში იჩივლებენ. ინტერსერვისის საკუთრებაში ჩვენ საუბარს უბრალოდ აზრი არ აქვს, ყრუ და მუნჯი ვერ ელაპარაკებიან ერთმანეთს. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მისი შეურაცხყოფისგან შევიკავებ თავს, მაგრამ მინდა ვკითხო ქალბატონ თინას, ამ ორიდან რომელია ის, ყრუ თუ მუნჯი? აქ მთავარი ფიგურა გახლავთ ბატონი ბიძინა ივანიშვილი, რომლის ყველა მტკიცებულება გამაჩნია მე. ყოველგვარი სენტიმენტების გარეშე ეს იყო კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაული, რაც ჩვენს ოჯახს გაუკეთეს. ამ წუთებში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში თვითმმართველობის არჩევნები მიმდინარეობს. არჩევნებში 3 სტუდენტური ორგანიზაცია და 10 დამოუკიდებელი კანდიდატი მონაწილეობს. საარჩევნო პროცესი დილის 9 საათზე დაიწყო, სტუდენტებს ხმის მიცემა 12 საარჩევნო უბანზე შეუძლიათ. საარჩევნო პროცესს დილიდან თვალყურს ადევნებს ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე, ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. გვანცა, რა ვითარებაა უნივერსიტეტში, როგორ მიმდინარეობს არჩევნები? იახ, ამ წუთებში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტთა თვითმმართველობის არჩევნები მიმდინარეობს. აქტივობის პირველადი მონაცემების მიხედვით არჩევნებში მონაწილეობა 2000-ზე მეტმა კანდიდატმა უკვე მიიღო. როგორც სამი ორგანიზაცია იღებს მონაწილეობას ამ დროისთვის არჩევნებში, ესენია ერთიანი სტუდენტური მოძრაობა, თავისუფალ სტუდენტთა ალიანსი და სტუდენტებისთვის ასევე 10 დამოუკიდებელი კანდიდატი. როგორც არჩევნების დამკვირვებლები ამბობენ, ამ დროისთვის არანაირ ინციდენტს და დარღვევას ადგილი არ ქონია, თუმცა აქ გამოცხადა ერთ-ერთი დამოუკიდებელი კანდიდატი, რომელიც სხვადასხვა სახის დარღვევებზე საუბრობს. არჩევნები ამ წუთისათვის სრული სიმშვიდით მიმდინარეობს. ერთიან სტუდენტური მოძრაობას ვაძლევ პირადად მეხმას და არ ვიცი, მომავალი გვიჩვენებს, როგორ წარმართავენ ისინი თავიანთ კამპანიას და როგორი თვითმმართველობა გვექნება. იყო შემთხვევები, როდესაც რიგით სტუდენტებს, რომელსაც სურდათ ფოტოკამერით დაეფიქსირებინათ მდგომარეობა საარჩევნო უბნის მიმდებარე ტერიტორიაზე და შესასვლელთან და რეფანში, მათ შეექმნათ პრობლემები და რაც მთავარია, მთელი პირველი ჩვენი კორპუსის, მესამე კორპუსის ეზო სავსე გახლავთ, ესე იგი ცოტა უცნაური, უცნობი პირებისგან. არ გააჩნია რაიმე დარღვევის შესახებ ინფორმაცია ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, არავითარი ხარვეზი არ ყოფილა, არც დამკვირვებლებს უცნობებიათ რამე, თუ რაიმე ხაროზე ან მნიშვნელოვანი თუ ან თუნდაც უმნიშვნელო დარღვევა იქნება, თითოეულ უბანზე მყოფი დამკვირვებლები ამის შესახებ აუცილებლად განაცხადებენ და ჩვენს გვაცნობებენ და უყურებენ. დღევანდელ არჩევნებს 3 საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები აკვირდებიან. დღევანდელი არჩევნები 6 საათზე დასრულდება. გლობალ გვანცა პირდაპირ ეთერში გვანცა პაპავაძე საუბრობდა უნივერსიტეტიდან.
ხნის აპრობილეში პატიმარი ცეხის მაღალჩინოსნებმა გააუპატიურეს. ამ საკითხზე განცხადება ორგანიზაცია სოლიდარობა უკანონო პატიმრებს დააკეთა. ორგანიზაციაში რამდენიმე დღის წინ წერილი შევიდა, რომელშიც პეტრე ოვანოვი გაუპატიურების დეტალებზე საუბრობს. წერილი 24 თებერვალსაა დაწერილი, თუმცა პატიმარმა ციხიდან მისი გამოგზავნა აქამდე ვერ მოახერხა. წერილში ოვანოვი ასახელებს ციხის მმართველებს, რომლებიც მის გაუპატიურებას ესწრებოდნენ. მათ შორის დასახელებულია ხნის აპრობილის უფროსი შოთა თოლორდავა, ოვანოვი გუშინ პატიმართა უფლებების დაცვის საქმელმოქმედო ფონდის ადვოკატმა ლადო მაჭარაშვილმა მოინახულა პეტრე ოვანოვმა. წერილში ასახული ყველა დეტალი დაადასტურა. ფაქტი, რომელიც ჩემს მიმართ ჩაიდინეს, არანაირი ადამიანური ღირსების საზღვრებში არ თავსდება. კერძოდ, იქ ყოფმა პიროვნებებმა ამ არაადამიანური ცემის შემდეგ ეგრეთ წოდებული დუბინკით მოახდინეს ჩემი გაუპატიურება და თან დამემუქრენ, თუ ამ ამბავს გავახმაურებდი, ჩემს სიცოცხლეს საფრთხე დაემუქრებოდა და ვეღარ მიშველი და ვეღარავინ. ამას უსურს, რომ ეს წერილი მიეწოდოს ყველა საერთაშორისო თუ ადგილობრივ ორგანიზაციას და მოხდეს იმ პირების და იმ დაწესებულების ხელმძღვანელების დასჯა, რომლებმაც უშუალოდ მიიღეს მონაწილეობა. ანუ აქ ისევ ფიგურირებს არაერთხელ უკვე ცნობილი დაწესებულების დირექტორი თოლორდავა, ასევე ლევან ლეჟავა, ჩხეიძე, რომელიც გახლავთ უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი ამ დაწესებულებაში. მეჯერ ისევ პოპულარული პრეზიდენტი ვარ, მაგრამ პრეზიდენტის ინსტიტუტი უფრო საპატიოა, ვიდრე ჩემი პიროვნება. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა შეერთებულ შტატებში, პრისტონის უნივერსიტეტში სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. საქართველო წარმატებულია მენტალურად, ეკონომიკურად, ტრანსფორმირებული კი ვიზუალურად, ის რეგიონში ტაშ-ტაშა მაგალითად ირცა. განაცხადა სააკაშვილმა ქვეყნის პირველმა პირმა საქართველოში გატარებულ რეფორმებსა და იმ როლზე ისაუბრა, რომელიც მას არა მხოლოდ რეგიონში, არამედ მსოფლიოში აქვს. კოალიცია ქართული ოცნების წევრი ზურა ბაბაშიძე დედაქალაქის მერიისგან თბილისის ქუჩების რეაბილიტაციისთვის გამოყოფილი თანხების დასაჯაროებას ითხოვს. აბაშიძემ მერიის წინ პუშტინის, აღმაშენებლის, ვერცხლისა და ვაჩნაძის ქუჩების ილუსტრირება მოახდინა და განმარტა, რომ ამ ქუჩებზე ჩატარებული სარეაბილიტაციო სამუშაოები მხოლოდ ფასადური პოლიტიკის ნაწილია და აქ აღდგენითი სამუშაოები უხარისხოდ მიმდინარეობს. ზურა ბაბაშიძის საპასუხოდ მერიის პრესპიტერმა განაცხადა, რომ დაინტერესების შემთხვევაში რეაბილიტაციისთვის გამოყოფილი თანხების ხარჯსაღრიცხვის ნახვა ყველასთვის ხელმისაწვდომია. და ტენდერი ჩატარდა მერის მხრიდან, რა მონაწილე როგორ იღებს მონაწილეობას კეთილმოწყობის სამსახური ამ პროცესებში, აქ არის კონკრეტული შეკითხვები, რომელთაც ჩვენ მიმართავთ დედაქალაქის მერს და ვითხოვთ კონკრეტულ პასუხებს, რა თანხები იხარჯება ამ პროცესზე. ამ რეაბილიტაციასთან დაკავშირებით გაკეთება კონსტრუქციული გამაგრება აღნიშნული შენობების, შემდეგში მოხდება უკვე რესტავრაცია. ჩვენ დავიწყეთ პუშკინის მოედნით, პუშკინის ქუჩით და ჩავალთებთ ფიმას ქუჩამდე. რაც შეეხება თანხებს, ბატონ ზურა შეუძლია მომართოს წერილობის თბილისის მერიას, უკვე მომართა და შესაბამისად პასუხიც ექნება გაცემული. კუშინდელი ძლიერი წვიმის შედეგად ბარდებში უჩანეიშვილის ქუჩაზე მეწყერი ჩამოწვა ძლიერმა წვიმამ ორი ოჯახი საცხოვრებელი სახლი დააზიანა. ადგილზე მერის დასუფთავების სამსახური გაწმენდით სამუშაოებს ატარებს, როგორც დაზარალებული ოჯახის წევრები აცხადებენ, რამდენობა მათ დახმარებას დაპირდა. პირველად რომ ჩამოწვა რა, აქედან მეზობლის მანქანა, ჩემი მეუღლის მანქანა ჩავაყენენ თაისე, რომ სახლს არ მილამულიყო. ის მანქანები საერთოდ დაიფარა და მე ტრაქტორმა მერია მამოიყვანა, ერთი მანქანა წინ დავაყენეთ, რომ როგორმე სახლი გადაგვერჩინა. და წუხანდელი კახეთში სოფელ კაჭრეთში დაახლოებით 11 საათზე ძლიერმა წვიმამ ხიდი ჩაანრია, რომელიც რამდენიმე სოფელს აკავშირებს. ხიდი სრულიად განადგურებულია და ჯერჯერობით არ ეციან როდის აღდგება. დასაწყვილია ვენახიც. რა ვითარება დახვდა კახეთში ჩვენს რადამღებს ჯგუფს? სატელეფონო ხაზია იმედა დარსალია. იმედა, გამარჯობა. გამარჯობა. ესე იგი, ამდრომდე არ დაწყებულა სოფელ კაჭრეთში ხიდის აღდგენითი სამუშაოები, რომელიც ჯიმაც, არაშენდას, დარჩეთს, ხობალოს, ნანიანსა და კიდევ რამდენიმე სოფელს აკავშირებს ერთმანეთთან. ამ სოფლების მოსახლეობა შემოვლითი გზებით დადის. ხიდის ჩანგრევის მიზეზი ძლიერი წვიმა და ორი მხრიდან მოვარდნილი მიაღვარია. ჩვენ სოფელ ნანიანის მოსახლეობა შევხვდი და ისინი დახმარებას, რომ ხიდი რეგულარულია, რომ ხიდი ფოტოს უხდით ტექნიკური ხარვეზისთვის. ლეიბორისტული პარტია საქართველოს რკინიგზის გაყიდვას აპროტესტებს. მათი ინფორმაციით რკინიგზის დასაკუთრებას მიხეილ სააკაშვილი და მისი ბიძა ცდილობენ. სოსო შატბერაშვილის განცხადებით, რკინიგზის ყიდვას სააკაშვილი ოფშორულ ზონაში დარეგისტრირებული კომპანიის მეშვეობით აპირებს. ჩვენი ქვეყნის პოლიტიკური და ეკონომიკური დამოუკიდებლობის უკანასკნელი ფორპოსტი საქართველოს რკინიგზა
უკვე გატანილია და დადებულია გასაყიდად ლონდონის ბირჟაზე, რომლის დაპატრონებას აპირებს სააკაშვილის ბიძა თემურ ალასანია, რომელიც დღემდე არაფორმალურად კურირებდა რკინიგზას. ვაფრთხილებთ სააკაშვილსა და მის ბიძას. როგორც კი საქართველოში ხელისუფლება შეიცვლება, ყველა სტრატეგიული ობიექტი, უპირველესად კი რკინიგზა, ჩამოერთმევათ. ხობის რაიონში ჰიბრიდული სიმინდის მოსავლით უკმაყოფილო 17 ოჯახი კომპენსაციას ითხოვს. სოფელ ზემო ქვალონის მოსახლეობა აღნიშნავს, რომ მართალია ნაკვეთებზე სამუშაობი კომპანია პიონერის ხელმძღვანელთა რეკომენდაციით ჩაატარეს, მაგრამ ახალი ჯისის სიმინდის მოსავალმა რაიონში არ გაამართლა. სოფლის მკვიდრი ზაურ კიტალეიშვილი ყვება, რომ ჰიბრიდული სიმინდის მოსაყვანად დაწეული ხარჯები საკმაოდ დიდია და აღებული კრედიტის დასაფარი თანხა მოყვანილმა მოსავალმა არათუ დაფარა, მიღებულმა რაოდენობამ სავალალო შედეგებიც დიაჩვენა. კომპანია პიონერის წარმომადგენლები კი ამ შედეგს უამინდობას და დაზარალებულთა მხრიდან ათასების არასათანადო მოვლას უკავშირებენ. არის ისეთი ნაკვეთები საერთოდ, ეხლა აქ რო ვდგებართ, აი ამ ნაკვეთზე საერთოდ არ აგვიგია. ის 800 კილოგრამის რომ ავიღეთ, ესე იგი, რა ვიცი მე რა ვთქვა, უხარისხო და სასწაული, ყველას მატლი ხონდა რა. ჩვენ სამეგრელოს რეგიონში შარშან ბევრ ადგილას მივიღეთ ჰექტარიდან 12-13 ტონა მოსავალი. ვინც მიიღო ასეთი მოსავალი და ცოტათი ნაკლები, ყველა მოდის და ყიდულობს ნორმალურად, მაგრამ შარშან უმრავლესობამ თუ რამოდენიმე პროცენტმა ვერ მიიღო, იმიტომ რომ წელი იყო ძალიან. ეთერში ახალი სამზა. დღეს საქართველოს სკოლებში ბოლოზარი დაირეკა. ქუჩები სავსეა თეთრპერანდიანი მოზარდებით, რომლებიც ამ დღეს 12 წელი ელოდნენ. მე-12 კლასელები სკოლას დღეს საბოლოოდ დაემშვიდობებიან. მე-12 კლასელებისთვის დღეს ზარი ბოლოჯერ დაირეკა. თეთრპერანგებსა და წინსაფრებში გამოწყობილი მოზარდები ამ დღეს დიდხანს ელოდნენ. გულიწყვება რომ 12 წელი აქ გავიზარდეთ იმას ხენ და ეხლა რაღაცა შეწყდა ეს ეტაპი და მაინც რაღაცა გუსატკენია. სკოლას ყოველთვის უყვარს თავისი აღზრდილი და თავისი კურსდამთავრებული. ჩვენ მუდამ თვალყურს ვადევნებთ ხოლმე, როგორ ვითარდებიან ისინი და ყველას სურვილი ერთია, წარმატებებს უსურვებთ, ბედნიერ გზას უსურვებთ და ცხოვრებას ისე, რომ თავიანთი ნათელი კვალი დატოვონ ამ ქვეყანას. ღონისძიების დაწყებამდე რამდენიმე წუთით ადრე მოზარდები ბოლო რეპეტიციას გადიან. ბოლოზარისთვის სპეციალურად დაიდგა სპექტაკლები, ცეკვები და დაიწერა სიმღერები. ბოლოზარი ყველასთვის მნიშვნელოვანი დღეა, როგორც მოზარდებისთვის, ისე პედაგოგებისთვის, მშობლებისთვის. სადღესასწაულო დღეა, ორმაგი დატვირთვა აქ, სევდიანი, რომ სკოლას ტოვებენ და სასიხარულო, რომ ახალ დიდ ბედნიერ გზას იწყებენ. თეთრი წინსაფრები და პერანგები უკვე აჭრელებულია სხვადასხვა სამახსოვრო წარწერებით. მე-12 კლასელები სკოლას ემშვიდობებიან და სტუდენტობისთვის ემზადებიან. საქართველოს ეგვიპტის ბიზნეს დელეგაცია სტუმრობს ეროვნული საინვესტიციო სააგენტოსა და დამსაქმებელთა ასოციაციის ინიციატივით ეგვიპტელი მეწარმეები 4 დღის განმავლობაში ქართულ სამრეწველო, ტურისტულ, ფარმაცევტულ და სასოფლო სამეურნეო გარემოს შეისწავლიან. ვიზიტის ფარგლებში დელეგაციის წევრები პოტენციურ ბიზნეს პარტნიორებს უკვე ხვდებიან საკუთარი მიზნების შესახებ. დღეს ეგვიპტელი ბიზნესმენები ქართულ ეგვიპტურ ფორუმზე საუბრობდნენ. არის ეს ეტაპი, როდესაც ჩვენ მათ ვაცნობთ თუ რა შესაძლებლობები არის აქ, შემდეგ მათ უკვე ექნებათ შეხვედრა ქართულ ბიზნესმენებთანაც. აქ არიან ქართული ბიზნეს ასოციაციების წარმომადგენლები. შეხვედრაზე კონკრეტულ პროექტებზე მუშაობას ბუნებრივია, მას შემდეგ რაც ისინი კარგად მოხვდებიან ზოგადად რა მდგომარეობა არის ქვეყანაში და კონკრეტული შესაძლებლობები, მას შემდეგ დაიწყება კონკრეტულ პროექტებზე საუბარი. ეს ვიზიტი ატარებს გაცნობით ხასიათს. ეგვიპტელი ინვესტორები ინტერესდებიან საქართველოს ტურისტული პოტენციალით, შესაბამისად ეგვიპტელი ტუროპერატორები ინტერესდებიან საქართველოს ბაზრით და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნისთვის ეს არის დამატებითი შესაძლებლობა, რომ მოვიზიტოთ ტურისტები ეგვიპტიდან. უცხოეთის ახალი ამბები. უფლებადამცველი ორგანიზაცია Amnesty International რუსეთში ოპოზიციონერების დაკავებას უკანონოს უწოდებს. ალექსანდრე ნავალნის და სერგეი უდალცოვსკის სინდისის პატიმრება დაცხადებს. ნავალნი და უდალცოვი 9 მაისს მოსკოვში მიტინგის დროს დააპატიმრეს და 15 დღით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს.
ჩართებულ შტატებში დიდი რვიანი სამიტი იწყება. ვაშინგტონში უკვე ჩავიდა იტალიის პრემიერ-მინისტრი. ჯამდავიდის საპრეზიდენტო რეზიდენციაში დაგეგმილ შეხვედრას არ დაესწრება ვლადიმერ პუტინი. სამიძე ლიდერები მსოფლიო კრიზისის, ირანის ბირთვული პროგრამის, სირიის კონფლიქტისა და გლობალური უსაფრთხოების შესახებ ისაუბრებენ. დამასკოს აფეთქებების უკან ალ-ქაიდა და დაეროს გენერალურმა მდივანმა ტერორისტული ორგანიზაცია 10 მაისს მომხდარი ტერაქტის ორგანიზებაში დაადანაშაულა. სირიის დედაქალაქში თვითმკვლელმა ტერორისტებმა დანაღმული ავტომობილები ააფეთქეს, რის შედეგადაც დაიღუპა 55 და დაშავდა 400-მდე ადამიანი. გაეროს მონაცემებით 14 თვიან კონფლიქტ სირიაში 12,000 ადამიანი ემსხვერპლა. პოლიტიკური სკანდალი ჩეხეთში ქრთამის აღების ბრალდებით პოლიციამ 5 ადამიანი, მათ შორის ოპოზიციის საპარლამენტო ლიდერი დააპატიმრა, რომელიც ამავდროულად რეგიონის გუბერნატორიც არის. კორუფციული საქმე ევროკავშირის ფონდებს და მუნიციპალურ მშენებლობას უკავშირდება. დევით რათი პოლიციამ საკუთარ სახლში დააკავა. სახელმწიფო პროკურორის განცხადებით დეპუტატმა ქრთამის აღებით 7 მილიონი კრონა აიღო, რაც თითქმის 350,000 დოლარია. ჩეხეთის პარლამენტის დეპუტატი დანაშაულს შეეჭვმიტანილი დევით რათი უკვე დააპატიმრეს. სოციალ-დემოკრატთა დეპუტატს წინასწარი პატიმრობა შეუფარდეს, რადგან მოსამართლის აზრით, რათმა შესაძლოა მოწმებზე ზეწოლა მოახდინოს. ჩეხეთში ქვედა პალატის დეპუტატებს იმუნიტეტი იცავს და დაკავება უშუალო დანაშაულის ფაქტზეა შესაძლებელი. დევით რათის წინააღმდეგ საკანონმდებლო ორგანომ პროკურატურას ფაქტობრივად მწვანე აუნთო. ამ შემთხვევის შემდეგ დასკვნები ჩვენ თვითონ უნდა გამოვიტანოთ. ეს მხოლოდ აისბერგის წევრია და სამწუხაროდ მხოლოდ ერთ რამეს აჩვენებს. ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ კულტურაში რაღაც ცუდი ხდება. ჩემი აზრით ის ჩაბარდა. არ მჯერა რომ ჩვენმა პოლიციამ დანაშაულის ფაქტი იპოვა. დეპუტატობასთან ერთად რათი ბოჰემის რეგიონის გუბერნატორი იყო. ჩეხურ მედიის ინფორმაციით, მან ქრთამი მუნიციპალურ მშენებლობასთან დაკავშირებულ კონტრაქტში აიღო, რომელიც ევროკავშირიდან ფინანსდება. ფიქრობ, ეს მხოლოდ ერთი მაგალითია. კორუფციის წინააღმდეგ რეალური ბრძოლა ევროკავშირის ფონდებთან დაკავშირებულ სტრუქტურებში უნდა დაიწყოს. 46 წლის რათი 1998 წლის შემდეგ პირველი დეპუტატია, რომელიც ჩეხეთში დააპატიმრეს. ანტიკაპიტალისტების არცია ფრანკფურტში პოლიციასთან შეტაკები დასრულდა. მომიტინგეებმა ბანკების სათავო ოფისებთან ქუჩების ბლოკირებას სცადეს, რისი საშუალებაც მათ პოლიციამ არ მისცა. დემონსტრანტები უკმაყოფილებას გამოთქვამენ საფინანსო სექტორის მუშაობით და კრიზისის მიზეზად ბანკების საკრედიტო პოლიტიკას ასახელებენ. ავტოკატასტროფას ვიეტნამში 34 მგზავრი ემსხვერპლა, დაშავებულია 25 ადამიანი. მგზავრობით სავსე ავტობუსი ხიდიდან მდინარეში გადავარდა. ვიეტნამში ავტოკატასტროფების შედეგად ბოლო 4 თვეში 3000-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. დისოსებს მიღმა საქართველოა, ასე ქვია ლალი მოროშკინას ახალ წიგნს, რომლის პრეზენტაცია ხვალ დაიმართება, რომელში პარალელებია გავლებული მეცამეტე საუკუნის ჩეხეთსა და დღევანდელ საქართველოს შორის. წიგნის პრეზენტაცია ორიგინალური ფორმით მსვლელობის სახით მოეწყობა. მსვლელობა ხვალ პირველ საათზე ორთაჯალის ციხიდან დაიწყება და ქართლის დედასთან დასრულდება. ლალი მოროშკინა წიგნის პრეზენტაციაზე ყველა მსურველს ეპატიჟება. მე მინდა უბრალოდ ყველას დავანახო, რომ ჩვენ ვართ ძალიან ბევრი ის ადამიანები, რომლებიც გისოსებს მიღმა ვართ. დღეს საქართველო არის გისოსებს მიღმა და ზუსტად ეს სახელწოდება აქ წიგნს. და ამ შემთხვევაში ჩემთან არის 13 საუკუნის ჩეხეთი, სადაც დაიწერა სატანის ბიბლია. და აქ წითელ ხაზად გაზდევს თელ წიგს, რომ იქ სადაც ხელმწიფე შლეგია და ეს ჩემი სიტყვები არ არის ლაოძის სიტყვებია, იქ ხალხი უბედურია, იქ ხდება უკეთურება და იქ ზეობს ეშმაკი. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები. თეთრში 6 საათზე დავრუნდებით. დაგველოდეთ.